ძნელია წუთი სოფელში კაცმა ცრემლი არ ღვაროსა ნაჯაფ დაკოჯრილ ხელებით ჭურჭელი არათალოსა სატარებელი მძიმეა ფიქრი ხომ ვერათვალოსა გამოსახშირის წორა და ძირფესვიანად თხაროსა ვერ მოსათმენი ითმინოს ცოფი კაცურად ყაროსა ივარგოს მიმტევებლა და სისხლში არ გაისვაროსა იცხოვროს ღირსეულა და ბოღმა არ ჩაეღვაროსა უფალი ხელს რომ მოკიდებს ხელი არ დაესვაროსა ამისთვის მადლი არსებობს მოერგოს მისსა სამოსა შემოეხვევა მალამოდ ასხურებს ნაკურთ წყაროსა თუ სამოს ვერა მოირგებს არ დალევს სუფთა წყაროსა თემი მოიგლეჩს გულიდან სირცხვილი ვერა მალოსა თუ სამოს ვერა მოირგებს არ დალევს სუფთა წყაროსა თემი მოიგლეჩს გულიდან სირცხვილი ვერა მალოსა მშვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო შემოგევლოთ ზაზაუკა ამდენმა საფიქრალმა დამაწერინა ეს ტრიქონები და გული მტკივა ამდენ სიყალბისგან ამდენი ფარისეველისგან ასე უდიერად რო ექცევიან ჩემს ხალხს ჩემს ქვეყანას ჩემს სამშობლოს ჩვენ სტუმართ მასპინძლობას ჩვენს ალალ გულს სიმართლეს სხვისას კიდე რაღაცა მაგრამ როდესაც უკვე ჩემს მეგობრებში ჩემს ძალიან ახლობლებში და ჩემს საყვარელ ადამიანებში უკვე ვამჩნებ ამ ფარისევლობას სიყალბეს ძალიან მტკივა გული თქვენ იცით ჩემო ძვირფასებო რომ მე თითქმის ყველა ადამიანებთან მაქვს ურთიერთობა და მაქსიმალურ ვცდილობ რომ თუ ეხა ნამეტანი გამოუსწორებელი არ არის ადამიანი და გარეწარი და უკვე მისი გამოსწორება არ შეიძლება ყველასთან მაქვს ურთიერთობა და ვცდილობ რომ ყველას ჩემებურად რაღაცნაირად მოვეფერო და რაღაც აუხილო თვალები ძალიან მტკივა გული რა ვიცი მე უბრალოდ ახალგაზრდებს მინდა მოგმართოთ ჩემო შვილებო შვილიშვილებო ჭკუის სასწავლებელი იყოს ეს ყველაფერი რასაც თქვენი
talotsvili toalebi khedaven da rasas tkveni umanko guli sheigrznobs autkhili tken mains ertmanets ar miechot tquils aranairi tanamdeboba aranairi politikuri rangi tu რაც ქვია გენერლობა იქნება ეს თუ რა ვიცი რემენ ნებისმიერი პარლამენტარის დეპუტატობა თუ რაღაც არ არის ყვილებს არ მიეჩვიოთ თქვენ მარტო თქვენ თავს კი არა თქვენ ქვეყანას აუნებთ ავნებთ იმ დიდ ოჯახს, სადაც თქვენ უნდა იცხოვროთ. დამილოცნი ხართ, უფრო სწორად დაგლოცოთ უფალმა და ეგ ადრე იგრძელებთ, რა თქმა უნდა, სულ ყველას, დიდსაც და პატარასაც. გული მწყდება და გული მტკივა, რომ ჩემს გარემოცვაში და ჩემს საახლობლოში ხედავ ამ საშინელ სურათს და რა დაგემართათ რა ღმერთი თქვენსკენ იხარეთ და იბედნიერეთ ბოდიშით რომ გასულ სამხიარულო იმაზე არ ვიქნები და ხა მაქსიმალურად ვიკავებ ნერვებს და აგერ ლექსით მოგიფერეთ და ჩემი განწყობა გადმოგეცით. ღმერთით ვიყოთ, ღმერთით და მოვინანიოთ თუ რამე ცოდვები გვაქვს ყველამ. Მე ახლა ანგელოზე არ გეგონოთ. მარცის გეგონოთ, რომ ახლა ვიღაცას მეჭკუას ვარიგებ. მაგრამ არის რაღაც რაღაცები, რასაც ზღვარი აქვს და იმ ზღვარს არ უნდა გადავიდეს ადამიანი და არც სინდისი და ძარღვი არ უნდა გაიწვიტოს. კოსმი დაგეფერები ჯობია ახლა მოურჩე, თორე ვატყობ რომ შეიძლება მოუკრე ფერჩიც გადავიდე ბოდიშით. მეთ თქვენსკენ.